ავიდან ხეები ადამიანები იყვნენ. მაგრამ ეს ადამიანები აწამეს და ისინი იქცნენ ხეებად. ო, ზაგრეუსი ვარ, ზაგრეუსი. ცხოვრობ ქვეყანაში, რომელსაც ჰქვია სალო და რომელსაც მართავენ აგრესიული, წარმატებაზე ორიენტირებული და ადეკვატური სალოსები. ადამიანის თავზე დანთხეული ფეკალიები და თესლი მოიყვანს ახალ ცხოვრებას, როგორც წვიმას, რომელიც დანამავს ღალიან მინდვრებს და იქიდან აღმოაცენებს თავისუფლების მეომრებს, ხოლო მერმე ამათ თავისუფლებისა მეომრებს მოიმკიან, გათიბავენ და გალეწავენ და მათი დაფქული იფქლიდან მოზელენ ცომს, რომელსაც თავისუფლების ქალები თავიანთ მენსტრუალურ სისხლს შეურევენ, რომ წარმატებაზე ორიენტირებულმა და ადეკვატურმა სალუსებმა შეიყვარონ ისინი და დაჯდნენ მათთან, როგორც სანუკვარ დედებთან და აღორძინონ თესლი საძულველ მამათათვის და ზურაბ ქარუმიძე, ბაშიაჩუგი ანუ მობი დიკი. იკითხეთ საბას ელექტრონული წიგნების სახლში.